მოგესალმებით. წინა საახალწლო დღეები მოქრის, ამიტომ ჩვენს პატარებს არ დავაკარგვინოთ არც ერთი მხიარული წუთი. დღეს საჩუქრების ის სია უნდა გაგაცნოთ განსხვავებული ხასიათისა და გემოვნების ბავშვებს, რომ გაახარებს. ქენიონის ეს ჭკვიანი საათები ყველა იმ ბავშვისთვისაა, რომელიც ჭკვიან საათზე ოცნებობს. დღეს აქ სამი სხვადასხვა მოდელი გვაქვს. მულტიფუნქციურ წყალგაუმტარ მოწყობილობებს დართული აქვს ლაიფები და GPS აპლიკაცია, რომლის საშუალებითაც მუდამ შეგიძლიათ იცოდეთ, სად არის თქვენი პატარა. ამასთან ეს საათი ფოტოაპარატიცაა. საათებს დარეკვის ფუნქცია აქვს და 4 ჯიქსელის მხარდაჭერაც კი. საბავშვო smart საათი წამზომს 31 დეკემბრის 12 საათამდე ჩართავს უმღერებს და ამღერებს თქვენს პატარებს. ჩეხური ბრენდის სენკორის ეს დინამიკი ძალიან მოეწონებათ ისეთ ბავშვებს, რომლებსაც გართობის მელოდიური და ხმაურიანი ფორმები მოსწონთ. ასევე უნდათ, რომ სულ თანატარონ სადღესასწაულო განწყობა. კარაოკე ფუნქცია ბავშვებს აძლევს საშუალებას იმღერონ და ჩაწერონ სიმღერები. სხვადასხვა ფერის LED ნათურებისა და გამძლე ელემენტის საშუალებით კი იქ გამართავენ წვეულებას, სადაც მოესურვებათ. ეს Bluetooth დინამიკი სხვადასხვა მოწყობილობას უკავშირდება. ამასთან ერთად USB ფლეშ ბარათი უერთდება და დამუხტული 10 საათამდე მუშაობს. თუ თქვენ შვილს მანეთობელი ლამაზი ფორმის ყურსასმენები მოსწონს, მაშინ შეგიძლიათ არჩევანი ჰოკოს საბავშვო ყურსასმენებზე გააკეთოთ. ორიგინალური ფორმები მას მისცემს საშუალებას გაიღრმავოს ფანტაზია, მიბაძოს საყვარელ პერსონაჟს, ხან ფისა იყოს, ხანაც კიდევ დათუნია. აი ეს უსადენო ყურსასმენები 2 საათიანი დამუხტვის შემდეგ 12 საათს ძლებს და დიდხანს გართობს თქვენს მოუსვენარ პატარას. ხოლო თუ ბავშვის ცენაზე დგომაზე ოცნებობს, მომღერლობა უნდა და სულ სხვადასხვა მელოდიას ღიღინებს, აჩუქეთ ჰოკოს საბავშვო მიკროფონი და ის სამყაროსაც მიაწვდენს თავის ხმას. ჰოკოს ორი პროდუქტი იდეალური და ხელმისაწვდომი საჩუქარია ახალი წლის აღსანიშნავად. მათ კი, ვისაც ბავშვობიდანვე გეიმინგი იზიდავს და მულტიფუნქციური ნივთები უყვარს, ძალიან გაახარებს ჩვენი მარბოს M300 კომბო. ეს არის მანათობელი ნაკრები, რომელიც სამ პროდუქტს აერთიანებს. გეიმინგ კლავიატურას, მაუსს და მაუსპადს. ამ კომბოს გამოყენება კომპიუტერთან თამაშის დროსაც შეიძლება, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს სამეული შეღავათია ფასად შეძენილი საჩუქრების სიაში მოწინავე ადგილს დაიკავებს. აჩუქეთ თქვენს პატარებს მათთვის სასურველი ნივთი და გახდით ნამდვილი თოვლის ბაბუა. დამატებითი დეტალებისთვის ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს. დამდეგ ახალ ტექნიკას.